Gadam zidave biromlebits kalakshim gzavrta gadaqvanas uzrunvel qopen tvitmartveloba 30%-ian shegavats utsesebs. Gadatsqotilebas deputatebma ertkhmat daujires mkhari. Am tsvilebit mat dauzesa shegavati rogorc aghnishne, es aris daakhloebit 197000 lari, romelis shegavatit tats isargebleben isini. Amastanave rogorc politikur makhemzvanelebma aghnishnes, chven mzadavart aghnishuli politikis gatarebis, magram im obyekturi da im printsipebis datsvit, romelis itvalisinebs aseve chveni interesebis gatarebasats da shesavamisi kulebisa da dasmnebis tsarmodgenis shemtkhovashi mzadavart ro aghnishuli politika gagrzeldes da Шеум субуктет мат мусакреблис гадахта муниципалитетис сасарге. Микроавтобусебзи гвак ак саубари, романиц эмсахуреба чвенс калакс да эс мртла арис ert-erti шемомтани адгилобрив бюджетчи эс транспортис гадамзидавеби, расац квия да чвен гавакетет рогорц пандемиисос могихсевет ert-i цис гавалбоши саертот гарватависплит гадасхадисган. Эс киде гамоцеулия имит, ро чвен дагвема да муниципалури транспорти, рамац раткмаунда исе да чеумцира мат მოქალაქეები და რა თქმა უნდა პანდემიის გამო არის შემცირებული მოქალაქების რაოდენობა და დამერწმუნებთ რომ ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგმული იმისთვის რომ მათ მათ იგრძნონ და არ დააწვეთ ძალიან ცუდად ის გადასახადი რაც მათ მოსაკრებელი სახით ჩვენთან აქვს შემოსატანი და იმუშაონ გამართულად ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში რიგით მეოთხე ცვლილება შევიდა ბიუჯეტი 6.232.100 ლარით გაიზარდა თანხა რამდენიმე პროგრამის დაფინანსებას მოხმარდება მათ შორისაა ინფრასტრუქტურული პროექტები საესხო ვალდებულებების მოსახურების პროგრამა, აღნიშნული პროგრამა გაიზარდა 2.300.000 ლარი და ეს თანხა გამიზნული არის ავტობუსების შეძენის გამო მუნიციპალიტეტის მიერ აღებული სესხის პროცენტის დასაფარად. ასევე 385.000 ლარი გაიზარდა გზების ინფრასტრუქტურის პროგრამა, 1.293.600 ლარი გაიზარდა სანიაღვრე სისტემის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციის პროგრამა, აღნიშნული პროგრამაში გათვალისწინებული არის ოღასყურის კალაპოტის რეკონსტრუქცია რეაბილიტაცია, ასევე 120.000 ლარი გაიზარდა ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის შეძენა მონტაჟის პროგრამა 350.000 ლარი გაიზარდა გარეგანათების ქსელის ექსპლუატაცია ასევე 2.000.000 გაიზარდა შპს სატრაკუთაის სატრანსპორტო კომპანიის საწესდებო კაპიტალი 463.000 ლარი გაიზარდა გამწვანების პროგრამა დღესვე დეპუტატებმა ზედამხედველობის სამსახურის მიერ გაწეული სამუშაოების შესახებ ანგარიში მოისმინეს. აღსანიშნავია, რომ სამსახური პანდემიის პრევენციის მიზნით გასატარებელ ღონისძიებებში აქტიურად იყო ჩართული. ადმინისტრირება იმ პროცესების, რომელიც უშუალოდ ზედამხედველობის სამსახურს ევალება, საკმაოდ მნიშვნელოვანია მისი ფუნქციები, თუმცა ჩვენ გვჭირდება ალბათ გავაძლიეროთ მეტად პრევენციული ღონისძიებები და მოქალაქეების ინფორმირება, თქვათ იმ ადმინისტრაციულ გადაცდომებთან, რომელიც ხდება ამა თუ იმ ფორმით. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, პრიორიტეტულია, რომ მოქალაქეებს ქონდეთ ინფორმაცია სამშენებლო ნებართვების შესახებ და ასე შემდეგ. აგრეთვე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ 2017 წლიდან საკმაოდ აქტიურად მუშაობდით გარევაჭრობასთან, გარევაჭრობის საკითხთან და რიგ მიმართულებებით ამ საკითხებთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი პოზიტიური ძრები ჰქონდა, თუმცა ჩვენ ხედავთ ამ პროცესს, რომელიც რეალურად პერმანენტულად ხორციელდება, ამიტომ კარგი იქნება, რომ ზედამხედველობის სამსახურმა მეტად ეფექტურად მოახდინოს კომუნიკაცია ერთი მხრივ ბიზნეს სექტორთან და მეორე მხრივ გარემო ვაჭრებთან, რათა ეს ფორმა ვაჭრობის გადაინაცვლოს იმ სივრცეში, რომელიც უშუალოდ თქვათ მისაღებია მოქალაქეებისთვის. COVID-19-ის პანდემიასთან დაკავშირებული ღონისძიებები, რომელშიდაც ზედამხედველობის სამსახური უშუალოდ იყო ჩართული პანდემიის პრევენციის მიზნით. დღემდე ვართ ჩართული ზედამხედველობის სამსახური, უამრავ ღონისძიებებს ვატარებ. დღეს დღეობით კიდევ შრომის ინსპექციასთან ერთად ვახორციელებ ზომებს, დავდივართ, ვამოწმებთ რესტორნებს, სალონებს, სასკვების ობიექტებს. ასევე მოგეხსენებათ, რომ საპატრულო ეკიპაჟებთან ერთად ჩვენი სამსახურიც აკეთებს პატრულირებას კომენდანტის საათის დროს, ასევე გახლდათ ის, რომ ვარიგებდით ნობათებს, კიდევ ურიგებდით იმ ადამიანებს, რომლებსაც არ შეეძლოთ ჯანმრთელობის პრობლემების გარე გამოსვლა. საკრებულოს 42 სხდომაზე დეპუტატებმა 12 საკითხი დაამტკიცეს. ოპოზიცია კი კვლავ ბოიკოტის რეჟიმში რჩება.